და გამოშვების ბოლოს კიდევ ერთი ინფორმაცია. ქართველი რეჟისორის რუსუდან ჩკონიას ფილმი Keep Smiling ვენეციის კინოფესტივალზეა წარდგენილი. მხატვრული ფილმი, რომელიც მრავალშვილიანი დედების სილამაზის კონკურსის თემაზეა გადაღებული, რეჟისორის პირველი ნამუშევარია ვენეციის კინოფესტივალს. რამდენიმე ავტონომიური სექცია აქვს, ერთ-ერთი მათგანია ვენეციის დღეები. ვენეციის დღეების ფარგლებში 12 ძირითადი ფილმი ირჩევა, რომელთა შორის მოხვდა ქართველი რეჟისორის ნამუშევარი Keep Smiling. რუსუდან ჩკონიას მეოთხე ფილმია რეჟისორს. ორი დოკუმენტური და ერთი მოკლემეტრაჟიანი ფილმი აქვს გადაღებული, თუმცა ყველაზე წარმატებული მისთვის ბოლო ნამუშევარი გამოდგა. ფილმი სამი ქვეყნის, საქართველოს, საფრანგეთისა და ლუქსემბურგის ერთობლივი ნამუშევარია. ფილმის გადაღებები საქართველოს შპს ქართული კინოს განვითარების ცენტრისა და საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მხარდაჭერით მიმდინარეობდა. ჩვენ ვართ დედები საქართველოსი.